აზიშვილი ვიყო. რას აკეთებ, რას? ანუ არ იღებ. მარტო ეს არის? ანუ კიდე მომცა რაღაც. რაღაც ორი ცალი? სწორად ბიჭო ეს ღადაობს, აი მართლა გეუბნები. ანუ 24 წუთი მაქვს რომ დავტოვო. რა? რა გიდევს თუ საიდუმლო არ არის? ტორტები. მოდი ჯეირანი უცებ. ოპა, მოვიგე. აუ მაგარი ხარია. აქანა საკეთი. და ეს ხელსათანო კიდე ატარებს ამ სიცივეს მაგრად. მწერებზე მცივ ვარ რა. აი რამდენ ხანში მივალ 100 წუთში? ანუ უფრო მალე მივალ მე. აქედან სწორედ შევდივარ? არა, აქედან არ შევდივარ სწორედ. აქეთ, მერე მარცხნივ, აი ეს კორპუსია მგონი. აუ მეხანება თვალი მაგრად ბიჭო. აუ ეს არ არის სწორი. აუ ნუ ეს არის პირველი. ანუ ღადაო ბიჭო. ანუ სწორედ ვიყავ მისული. გამარჯობა. Code is not working here. Do you have another one? Ah, yeah. One second, please. 2, 2, 1. Yeah. Oh. საიბერშოკი მოვიდა ეხლა და 8 ლარად მიმაქვს, სად მიმაქვს არ ვიცი ზუსტად. ოპა. ნახევრად ვარ პარალიზებული. ანუ კარბონარა 130. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. მადლობა. ანუ ეხლა მომცა მარკიდან კიდე ორი შეკვეთა. ეხლა ისეთი გამოგო მდგომარეობაში ვარ, რომ გულიშვილი უნდა ავიღო. სულ არაფერს ჯობია. აი მარგესა მოვედი. გამარჯობა, 901 ნომერი მინდა 20. და კიდე ერთი არის. მეტია ბენზინი მეყოფა. დატოვეთ შეკვეთა დახლზე. ო. ეს არა და ეს კორპუსი არის კი. აი ხა ვარჩიო რომელია. უნდა იყოს შაურმა მარგი, ნიუ დიდი. ეს არის. თუ კი არ ინთება ბიჭო. აი მუშაობს ეს. მეშვიდეზე რატო ვდივარ? მე ხო თვითონ ჩამოვიდა ორი სართული. აქ მაგარი აპასნი არის, მოყინული იქნება, სავარაუდოდ. აი, წავედით. აქ უნდა იყოს სადღაც შავი კარბი. ეს ალბათ. გამარჯობა, თქვენი არის? ჩემი. მადლობა და ნახვამდის. აა. მოუახლოვდით ბოლო დანიშნულების ადგილს. ღირს ვაიმე არა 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 მაინც აქ არ უნდა გადამეხვიდო. რაღაც მეგონა რომ ზევით იყო. შევედით. ანუ ეს. Oh shit. For real? გელიკი. ნუ რა წერია რა ერთ. აი, ეს არის ახლობელთან. გამარჯობათ, აი მეათეზე ვარ და კარი რო გამიგავ. გემრიელს. არა, ეხლა მომცა Wolt მარკეტი 7 ლარად მიშვებს. აი სად მიშვებს პროსტა რა ვიცი, ჩანს თუ არა. 30%-იან ტარიფზე როგორ შეიძლება აქ მიშევდეს ცხინვალში. აქედან საბურთალო. პროცენტი არის 30 და 30-ის გარეშე რა იქნებოდა და მაინტერესებს. 30 ანუ ხუთში არ დამიშევდა იქ? თუ რას იზავდა იქ? ვერ ხვდები რა. ფიქსე მოვიდა, ეხლა უნდა დავტოვო ნახალოკაში ცოტა კიდე ზევით. თან მაგარი დავიღალე უკვე. პარამ პარამ რები არ. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა. ეს რაღა არის ბიჭო. მარიამი ეს არის? მადლობა. ნუ ჯამში ვტოვებ ეხლა 14 ლარად ამ ორივე შეკვეთას. GoPro რა შვება აზრი არ ვარ. მედია არ გაითიშება. აი აქ გვინდა ჩვენ სულ პირდაპირ და პირდაპირ და მერე მარცხნივ. ხო ეგრეა ხო? მოდი მე აქედან შევალ, იმიტომ რომ მგონია რომ ეს არის. აი დარეკეთ და კას გავალებო. აა გამარჯობათ, აი კარი რო გამიღოთ. გემრიელთ. არა. აი აგერ ბენზინი ჩავასხათ ეხლა სიმონ ჩვენ. გამარჯობა, პრემიუმი მინდა 10 ლარი. მადლობა. არა უშ, დაიკიდე. ამ ვიდეოს თუ უყურებს, ამიტომ აგვიანებ, რომ ვოლტმა ძალიან მაგარი ჩანთა გამოუშვა. 21, კაი, 21 წუთს მაქვს მივიტანო და 21 წუთში ვეჭველი მივიტანო. ბასიანზე ხო არ შევატასაო. სეძმანზე ვარ, შემიშვებენ უეჭველი. აი ის მგონია ხომ რომ პროწივია აქეთ რა არ შედიხარ. ცნო არ არის ძალიან. აი კიდევ ვერ ვლაპარაკობ ნორმალურად, მიკროფონი მაქვს პირზე, ერთი მიკროფონი პირზე მაქვს, მეორე გვერდში მაქვს და GoPro-ს ამაგრები კიდე, არ ვიცი. აა მოვედი უკვე, რატო? ბარა. გამარჯობა, გემრიელად. შო, გათიშე სტარი, ანუ ეხა იყო ყოველსაჭირო მაგის ჩართვა, მე რომ მკითხო. ეხა უნდა დავტენო მე GoPro, გადავყარო მასალები GoPro-დან კომპიუტერში, ტელეფონიც დავტენო, ძაღლი ჩავიყვანო და მერე გამოვიდე ისევ. ამენ რა. რონი, ვინ არის? პატარა ცუბოა? აი, რონი, ეი, აუ პიზდეც. რა იყო ბიჭო, რა არის? ეს უნდა იცოდე? აქ ვიდიოებ ტარანტინოსთან და მე მაქვს აი აქ, ანუ ძალიან, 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 ძალიან შორს. 12 მაგარად არ უნდა მეგო და ეს ძაღლი როგორ დასპამუნდა აქ. ხო, აქედან გადი ძაღლო. აუ არა რა. არა, წადი აქედან, წადი არა, წადი აქედან. წადი. აუ არა, რას აკეთებს ეს ძაღლი? აუ არა ბიჭო, წამოდი, წამო მალე, წამო, წამო, წამო. წამო. მიდი, შედი აი დარჩი, მე არ გამომეკიდო. აუ გაჩერდა ძლივს ჩემ. გამარჯობა, 438 მინდა მზად არის. დავადასტურე ხო? მადლობა. არ გვინდა. აი ავტობანით წავალ დავკრუკავ და ავალ ზევით. ოკეი. კიდე მომცა რაღაც ახალი, მაგრამ ის არ ავიღე, იმიტომ რომ დიდი ღომის აზრი არა ვარ. ეგეთი თავგადასავალი ოთხლად არ მიღებს. აი რო გითხრათ როგორცი ვარ, რო აგიღწეროთ, ვერ აგიღწერთ ანუ სიტყვებით ვერ გადმოგცემთ, შანსი არ არის. კიდე არ მჯერა რომ 10 ლარად აქ წამოვედი. არა, იგი არანაირად არ ღირდა. ეს კორპუსი უნდა იყოს. საიდან შევიდე? ეს კორპუსი რო ეჩალიჩები, იმენა მაგრად არ მევასება რა. აი დავრეკოთ რა. გამარჯობა, კურიერი ვარ. სად რა საიდანაა აქ თქვენ კორპუსი? ხო, აი მანდ ვარ ეხლა ზუსტად და პირდაპირ წავიდე ანუ და პირველი არის და მეორე არის თქვენი? აჰა. გამარჯობა. გემრიელად. არა. ო, ეგ არის. Wolt მარკეტ წაიღეო 9 4 19 წადო. ანუ პროსტა მაწყობს რომ აქე წავიდე მე ეხლა. მართლა მაწყობს რომ აქე წავიდე, მაგრამ ის მაგრად ეხა 29 ლარად. კაი, Wolt მარკეტი აქ სად არის არ ვიცი. აქედან რო შევიდე მე იქ მივალ? ხო, კი, ნუ ეგ არის. ეხლა 500 პარკი არ იქნება სად არის? ეს ერთი და ეს მეორე ხა 539. ბევრი არაფერია. ეს რა? ანუ სპარს მაძლევს ეხა 3 ლარად. ჯერ ეს ორი პარკი ხო აქ ეტევა კაი, მაგრამ სპარი სად წავიღო მე? სად, აი სად ჩავდო სპარი? ა 3 ლარად. არ მინდა ძმაო შენი სპარი გამონების ხო? კონსტანტინე ჩაჩავადან უნდა მივიდეთ არქიმდე. მოყინულია ბიჭო. რა ვახარ? მე არ მეკიდო ეხლა. აუ ვერ შევალ აქედან. აქედან შევიდეთ. იაო ბიჭო, იაო. 537. ეს ეხლა ეს მე უნდა მეკიდო. გამანებეთ თავი რა. გადი აქ არ შემოხვიდე. ეს 13-ია. იაო. ბიჭო ეს ლიფტი კომფორტულია, მაგრამ მაგარი ნელია. მაგარი. აქ ხარ შენ კიდე ბიჭო? გამო ჰა. შაწი მე ძაღლს აღარ მოვეფერები ძმაო. არ მე რა უნდა შემეცოდოს მთელი დღე. First building, აბა ეს 70 ხო ეს. Happy New Year. Hello. Hello, can you open the entrance door for me? ავედით. იო. ანუ იდეაში არ გავჩერებულა რაც გამოვედი, მაგრამ აი ეს დატენვები და თემებმა წაიღო ძალიან დიდი დრო. აა ეხა ისე ბედობას გილოცავთ ძველით ახალ წელს, რა ვიცი, ეს თვითონ რო გამოვა, უკვე ყველაფერი ჩავლილი იქნება, მაგრამ მე მაინც გილოცავთ რა. აი სად ვარ, პროსტა ანუ სად ვარ? ერისთავზე სანამ მე მივალ, ჯერ ხო რამდენი ხანი გავა? მე რამდენი კილომეტრია და რანაირად არის 669 ლარის, პროსტა ვერ ხვდები. თან რაღაცნაირი ციფრები იწერება, არ უნდათ რომ დაამრგვალო. წინა ორი შეკვეთა წავიღე 9.99-ად. კიდე რაღაც გააძრო ეხლა. ვაფშე პიზდეცი ძმაო. ორი შეკვეთა არის 8 ლარად და საიდან? ანუ საიდან მაძლევს ამ შეკვეთას? ყველაზე ღადაობა ეგ არის. აქ უნდა ავიღო და აქედან მიშვებს 8 ლარად. ეხლა ვაფშე 7 ლარად. 12 ლარიანი გაიჩითა ეხლა. ჰა, ნიქვია და ლოკაში მაქვს 12 ლარად. სად ხარ ჰანი? ჰანი? ხო არ არის ბიჭო დეგუსტი. აა, აწერია აგ. სპრინგ როლი ბოსტნეული მაჩა ლატე მანგოთი. ეს არის? მადლობა.. Call me. I'll call you back, okay? რა იქნეს დავუწიოთ, რომ მალე არ დაგვიჯდეს. ჩავკვიჩო ესა, სიბურთულა. ეს ძალიან ლამაზი სამრეცხავოა. აი გრაფიტი მაგრად ამშვენებს. გუდაურში ვიყავი 1-2 კვირის წინ და მანდ მე საცობი ვნახე. მინივენმა რო იქ მიგვიყვანა, ფეხით ავიარეთ. ნახევარი გუდაური ფეხით ვიარეთ, რო იქ მისულიყავით გვესრიალა. სასრიალოდ ძალიან მაგარი თოვლი იყო წამოსული, მაგრამ თვითონ ტრასა იყო საზიზღარი. ქვები ეყარა იმხელა, რომ ანუ სიჩქარით რო წასულიყავი, ალბათ ესეთი ფეხს ან ხელს მოვიტეხავდი რა. ნუ ვერ გაისწორებდი, იმიტომ ისეთი ტრასა იყო. და წამოსვლისას ზუსტად ძმაო 4 საათი 4 საათი მინივენით ვიდექით გუდაურის სასრიალოს ქვევით, საიდანაც გადის ხალხი. 4 საათი ვიდექით ერთ ადგილას. აქ რა გვინდა ეხა ჩვენ? Adrian, right? Enjoy. What? The drink is Probably inside, I don't know. You can message WhatsApp Wolt, yeah, yeah. and I will bring you Okay, another thank one. you. You're welcome. აი დამათენდა მგონი უკვე. და ხო და რას ვიძახთ? გუდაურის ტრასა ხო დიდია და მანდ ერთმანეთს ბევრი ტრასა უერთდება და აი რომელიღაც შესართავში ტრასის გადავუხვიე რა და ავკრიფე მივდივარ საკაიფოდ და ვხედავ ზის სამი ადამიანი რა, მეგონა ისვენებდნენ და ოპ, უცებ წავიქედი. აუ მეც ეგრე მომივიდა. სუპერმარკეტი რკონი მონცო, ვიცი რაც არის და 9 კილომეტრში იხდის 8.71-ს. ნუ ერისთავი ამდენად. ეს კორპუსები ესე მალე როგორ შენდება? ბუმი ვიყიდე ეხლა და სანამ შეკვეთა მოვა, მოვიხოდები. -1 გრადუსი არის ეხლა და მგრძნობლობა არის -8. და რანაირად ვძლევ და არ ვიყინები, ვერ ხვდები. ეხლა მოვიდა Subway და Wendy, ორივე ვაკე. და აი ერთ ტოვებ უნივერსიტეტის ქუჩასთან, მე მგონი, თამარაშვილზე ხო? და მეორეს ვაკეში. აა მზად არის უკვე. პამ პამ პამ. ეს არის? გამარჯობა. აი ეს მინდა. მადლობა. ეს პარკი გინდა? პარკი მინდა კი. ეს არის კი, პარკს მაძლევს. ეს როგორ გავიგო რამდენ პროცენტზეა ეხლა მე იქ მაინტერესებს. რამდენ პროცენტზე ხარ ბიჭო? ალბათ მალე გაითიშება. ჯერ თამარაშვილზე მიშვებს და მერე ვაკეში. არის. აი აქ უნდა მოვიდე წესით. ეს იყო მე მგონი ვენდის. გამარჯობა, აი შენობასთან ვარ მას შორის. გიორგი ხო? გემრიელად, არა. კიდე რაღაცა მომცა. გასტრონომის სამლარად. აი ავიღებ რა, აღარ მაქვს ნერვები უკვე. აუ ბიჭო, ამას ძალიან ხშირად მიგდებს უკვე და მე მგონი ითიშება მიკროფონი. ნუ თითქმის უკვე კი. აუ, ხო არ ღადაო. რანაირად რა ბიჭო? შემდეგ და შევეც. What the fuck? რა დოვარდათ ხო? ოი, ეხლა იმედი არ გამოძვრები. ო, კიდე კაი გავიგე ბიჭო. და უკან მანქანა არ მოდიოდა. 1 2. აუ, ეხლა მაგარი შიში მაქვს, რომ ეს არ გამოვარდი საქმედან. ვერც მივხვდი რატო გამოვარდა. აი, ტყობა ცუდად ქონა ჩადებული, აუ, აზზე არ ვარ რა. რატომ გონია რომ 2 საათი აქ მოდივარ? აქ ვინ არის? გამარჯობა, 600 ნომერი მინდა. მადლობა. დამირეკეთ რომ მოხვალთ. ვიღოთ ეხლა. გამარჯობა, მეორეზე ვარ, დავტოვო შეკვეთა თუ დაგელოდეთ. სხვა დაურეკე უეჭველი. გამარჯობა, ნომერი ქონა მითითებული და მან რო დაურეკე, გამითიშეს და მეორეზე ვარ ეხლა ასული. თქვენ გამოიძახეთ ვოლტი თუ არა? ოკეი, კაი. სულ არა GPS-ის ვიღებ ეხლა სამლარად და ვტოვებ სადღაც იქვე რა. და ასლარზე დამრგვალდება ალბათ. GPS არის აქ. გამარჯობა, აი ეს ნომერი მინდა, არ ვიცი როგორ წავიკითხო, აი ეს არის. ბოლო ოთხი ციფრი 31 68. აჰა. მადლობა. რატო არ ითიშება ეს მიკროფონი, ვერ გავიგე, წითელზე არის ანთებული. ო, ეხლა აქ რა ვქნა? უეჭველი ეს არის. გამარჯობა. არ აქვს. აა, ბოლო შეკვეთას ტოვებ და ამჯერ რა. აი აქ რო დავაყენო. არა? აი რავი, ახლა აქ დავაყენო. რა დამოვედი. გამარჯობა, კურიერი ვარ. Second floor. აი ფეხით ავალ რა. მას მაძლევს 13 ლარად ფარმადეპო მაქვს ბაზის უბანში. რა თქმა უნდა, არა. მოკლედ, ვიმუშავე ჯამში 5 საათი, გამოვიდა 102 და 55, თიფსი იყო 0, გავიარევ 95 კილომეტრი, ბენზინის ხარჯი 7 ლარი დაახლოებით. ნუ ქარის და ყინვის გარდა იყო მოყინული გზები, რომელიც ვიდეოში კარგად არ ჩანს და ღირდა თუ არა ეს 5 საათი ამ თანხად ამ კითხვაზე პასუხი მომედია თქვენთვის. მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, რო არ გამოტოვოთ სიახლეები, შეგიძლიათ გამოიწეროთ არხი. ამით ძალიან დიდ მოტივაციას მომცემთ. მადლობა ყველას, უკვე 2000-ზე მეტნი ვართ და დროებით.